გაიზარდება დენის ტარიფი თბილისსა და რეგიონებში. სემე კი გადაწყვეტილებას ხვალ მიიღებს. მარეგულირებელმა თელასის და ენერგოპროჯორჯიას მიმართები უნდა განიხილოს. ენერგოპროჯორჯია განმარტავს, რომ მომსახურების გაძვირება გარდაუვალია. საჯარო განცხადება ჯერ არ გაურცელებია თელას, თუმცა ცნობილია, რომ მასაც ანალოგიური პრობლემები აქვს. ხვალდადგენილი ტარიფები 1 იანვრიდან ამოქმედდება. Globalური მიზეზების გათვალისწინებით ექსპერტები ფიქრობენ, რომ 2021 წელს ქვეყანა დენის გაძვირებას ვერ ასწდება. Tarifi შენარჩუნების შემთხვევაში კი ენერგოკომპანიები ბაზარზე ოპერირებას ვერ შეძლებენ. ელექტროენერგიის ტარიფი შესაძლოა გაიზარდოს, გადაწყვეტილების მიღებამდე ერთი დღე რჩება. Საკითხზე სემეკის ხდომაზე უნდა იმსჩელონ, მანამდე კი გამანაწილებელი კომპანია ენერგოპროჯორჯია განცხადებას ავრცელებს და ფასის გარდაუვალ ზრდას აანონსებს. კომპანიაში ამბობენ, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ბაზარზე ოპერირებას უბრალოდ ვეღარ შეძლებენ და რისკის ქვეშ დადგება ელექტრომომარაგების საკითხიც. Უკვე შეგვიძლია დავასკვნათ, რომ სამომხმარებლო ტარიფის ზრდა სამწუხაროდ აუცილებელია. ხაზგასასმელია, რომ დღეს მოქმედი ტარიფი დადგინდა 2018 წლის 1 იანვრიდან 3 წლის ვადით. მოქმედი ტარიფი ობიექტურ მიზეზთა გამო უკვე დიდი ხანია ვერ ანაზღაურებს დრამატულად გაზრდილ ხარჯებს ელექტროენერგიის შესყიდვის თუ სხვა მიმართულებებით. ელექტროენერგიის ტარიფს სემეკი სპეციალური ფორმულითა და კრიტერიუმებით ადგენს. მარეგულირებელ კომისიაში კონკრეტულ დეტალებზე ჯერ არ საუბრობენ. ამბობენ მხოლოდ იმას, რომ მაქსიმალურად ობიექტურ გადაწყვეტილებას მიიღებენ, რომელიც როგორც აბონენტების, ასევე კომპანიების ინტერესებზე იქნება მორგებული. იქნება მიღებული ობიექტური გადაწყვეტილება, გათვალისწინებული იქნება მხოლოდ და მხოლოდ აუცილებელი ხარჯები, რომელიც მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ ჩვენს მოქალაქეებს და ზოგადად აბონენტებს მივაწოდოთ ხარისხიანი და უწყვეტი ენერგია. ფასების ზრდას პროგნოზირებენ ენერგეტიკის სფეროს ექსპერტებიც და ბიზნეს ომბუდსმენიც. ამას კი ლარის გაცვლით კურს პანდემიასა და ბაზარზე კომერციული მომხმარებლების რაოდენობის კლებას უკავშირებენ. სპეციალისტები მომხმარებელთა უფლებების დაცვასა და უსაფრთხოებაზეც ამახვილებენ ყურადღებას. წინა პერიოდში, როდესაც დადგინდა ელექტროენერგიის ტარიფები, მაშინ ლარის კურსი იყო 2.5, დღეს არის 3.3. შესაბამისად, ეს რადიკალურად განსხვავებული სურათი არის და აქედან გამომდინარე ბუნებრივია, კომპანიებს უნდა კონდექტ დაბალანსებული და ადეკვატური ტარიფი, რომლითაც შეძლებენ ოპერირების გაგრძელებას. ლარისა და დოლარის თანაფარდობა, რომელიც გაზრდილია და ეს აუცილებლად უნდა ისახოს ტარიფში. მეორე სერიოზული პრობლემა ინვესტიციები, რომელიც აუცილებელია, რომ ჩაიდოს და უსაფრთხო მუშაობა იქნეს ენერგოსისტემების, ესეც უნდა ისახოს ტარიფში. ჩემი პირველადი პროგნოზით არსებობს ყველა ის წინაპირობა, რომელიც სამწუხაროდ მივა იქამდე, რომ დაკორექტირდება ტარიფი, ოღონდ სამწუხაროდ ზრდის თვალსაზრისით. ყველა წინაპირობაში იგულისხმა მაგალითად ცუდი ჰიდროლოგიური პირობები, რამაც თვითონ გამოიწვია ჰესების წარმოების შემცირება, ასევე იმპორტირებული ელექტროენერგიის წილის ზრდა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი დარწმუნებულია, რომ სემეკი ტარიფთან დაკავშირებით დაბალანსებულ გადაწყვეტილებას მიიღებს, რომელიც ელექტროენერგიით აბონენტების უსაფრთხო და უწყვეტ მომარაგებას უზრუნველყოფს. ნათია თურნავა კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ ფასის დადგენა მხოლოდ სემეკის კომპეტენციაა. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ სემეკი მიიღებს დაბალანსებულ ოპტიმალურ გადაწყვეტილებას, რომელიც ერთ მხრივ მოხარებლის უფლებებს დაიცავს, მეორე მხრივ ენერგოკომპანიებსაც მიცემს საშუალებას, რომ უსაფრთხოდ მიაწოდონ ელექტროენერგია მოსახლეობას და კომერციულ აბონენტებს. ტარიფების გადახედვა, ეს არის სრულად სემეკის პრიორიტეტი და მისი უფლებამოსილება, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენი მთავარი ამოცანაა, რომ სემეკმა მიიღოს დაბალანსებული გადაწყვეტილება როგორც ბაზრის მონაწილეებს, ასევე ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის. ენერგოპროჯორჯია ელექტროენერგიის ძირითადად რეგიონებს ამარაგებს, თუმცა ხვალინდელ სხდომაზე დედაქალაქის აბონენტების ტარიფიც დადგინდება. სემეკმა კომპანია თელასის სატარიფო წინადადებაზეც უნდა იმსჯელოს. საუბარია ჯამში 1.2 მილიონ აბონენტზე.